მიგრაციამ გამოიწვია, რომ დარჩნენ მოხუცები მარტო სახლში. არიან დარჩენილი მოხუცები, რომელთაც არ ჰყავთ ოჯახში მომვლელი. და ამან გამოიწვია სოციალური საწარმოს ჩამოყალიბება, რომელიც მომსახურებას სთავაზობს ბენეფიციარებს. პირველ რიგში მე მინდა მადლობა ვუთხრა დონორ ორგანიზაციას, საქართველოს არბაიტერ-სამარიტერ ბუნდს. პროექტი არის ერთწლიანი, სრულდება ამ წლის 2015 წლის 31 დეკემბერს. მივმართავთ შესაბამის ორგანიზაციებს, სამთავრობო იქნება ეს თუ არასამთავრობო ორგანიზაციებს, ადგილობრივ თვითმმართველობასაც, რომ მოგვცენ საშუალება, შესაძლებლობა, რათა გავაგრძელოთ ესოდენ აუცილებელი და საჭირო მომსახურება თემისთვის.